აი ხა მე რასაც ვამბობ რომ დივერსიები ხორციელდება მეთქი ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. აი ხა დღეს ამ გუშინ თუ დღეს ჩაატარა აქცია ტურიზმის სფეროში დასაქმებულმა ხალხმა. აი მოგასმენებთ და მე კომენტარს გავაკეთებ ამ აქციას. ამ წუთებში სამეზობლოს აქცია მიმდინარეობს სახელმწიფო უნივერსიტეტის მეტროსთან. საოჯახო ინვენტარით ქუჩაში გამოვიდნენ დიასახლისებიც, მათ მსვლელობა მოაწყეს თბილისის ქუჩებში ერთი საერთო მოთხოვნით ჩატარდეს ხელახალი არჩევნები და გათავისუფლდნენ აქციებზე დაკავებული ადამიანები. თამარ ჯაყელია აქციაზე. თამარ, რა არის თქვენი მოთხოვნა და რას ეტყოდით არალეგიტიმურ ხელისუფლებას და არალეგიტიმურ პრეზიდენტს? ჩვენი მოთხოვნა არის ის, რაც არის რეალურად საქართველოს საზოგადოების უმრავლესობის მოთხოვნა, რომ დაინიშნოს სასწრაფოდ ახალი არჩევნები, იმიტომ რომ წინა არჩევნები ჩატარდა სრულიად არალეგიტიმურად, უამრავი დარღვევით და ეს არ ყოფილა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ქართულმა ოცნებამ მიიტაცა ფაქტობრივად სახელმწიფო და ასევე ვითხოვთ, რომ გამოშვებული იყოს რეჟიმის მიერ დაბატიმრებული ადამიანები, რომლებიც ცემეს, ადამიანები, რომლებიც სასტიკად აწამეს და ისინი უნდა ისევ შემოვერთდნენ ჩვენს რიგებს და ერთად უნდა დავამარცხოთ რუსული რეჟიმი საქართველოში. ესაა ჩვენი გეგმა ყოველდღიურად, სანამ ეს შესრულდება. დიდი მადლობა თქვენ აქციის ერთ-ერთ მონაწილეს უსმენდით. ახლა კიდევ გავესაუბრებით საბურთალო აქციის მონაწილეებს. პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენ რომ გითხათ, მაშინ თქვენი მოთხოვნა რა არის და რას ეტყოდით ქვეყნის არალეგიტიმურ ხელისუფლებას? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენი მოთხოვნა სამეზობლოს მსვლელობის მოთხოვნა იყო, უკანონო პატიმრების განთავისუფლება. ასევე ჩვენი მოთხოვნა არის ახალი ხელახალი არჩევნების დანიშნა და მე მგონი ყველა ვინც აქ ვართ შეკრებილები ერთ აზრზე ვართ და ვითხოვთ რომ რაღაცები შეიცვალოს ეს მთავრობა, რომელიც არის არალეგიტიმური. ეხლა ეს იყო სამეზობლო აქცია, ტურიზმის აქცია ცოტა მერე გეტყვით. ეხლა სამეზობლო აქცია ეს არის მეზობლები ყველგან რო ერთი და იგივე ხალხი არის, ესე იგი სამეზობლო აქციაზე გამოვა ეს ფემინისტკა, ეს ჯაყელი, რომელიც LGBT აქტივისტია, ეს ქალბატონი არ გეცნოთ მეგობრებო? ეს არის ალანა გაგლოევა. ადრე მიშა სააკაშვილის პირადი მრჩეველი იყო და სხვათა შორის ძალიან შესანიშნავი და ლამაზი ქალბატონი იყო. ეხლა სხვათა შორის ერთხელ პირადად შევხვდი და აი ისედაც კარგად გამოიყურება ტელევიზორში რო გამოდის, მაგრამ 1000-ჯერ უფრო კარგად გამოიყურება ისე აი ცხოვრებაში, ხო და არ ვიცი ეხლა მე ვერ ხვდები ეხლა სამეზობლოს აქციაზეც მიშას პირადი მრჩევლები გამოდიან, ეს ფემინისტკები გამოდიან და მე ეს რა უბედურება ეს აქციები კიდე ესე იგი ეხლა დაგეგმილია 21-ში მეგრელების აქცია, გურულების აქცია, ესე იგი მე მაინტერესებს მიშას ბოდიში და ცოლების აქცია როდის იქნება? მიშას ბოზების, მიშას მასაჟისტების, უქეიფოთა აქცია, პახმელიაზე მყოფთა აქცია, აი სამ ბიძაშვილ მამიდაშვილების აქცია. არ ვიცი, აი რაღაცა სისულელებს, ესე იგი დაანონსებენ აქციას და სულ ერთი და იგივე სახე. ხო, დიზაინერების აქცია. ეხლა არ ვიცი, აი სასწაულერია და ბიჭო ალანა გაგლევა, ახლა თლათ ნუ გაყინავთ ახლა ეს ამ ხალხს ამ იმისთვის, ქუჩისთვის და ამ იმისთვის რა. ახლა ზოგმა შეიძლება ვერ იცნეს ის ალანა და მე ისე მიკვირს ქალბატონო ალანა. არ ვიცი ახლა რაც ამ თქვენმა ყოფილმა შეფმა თქვენ თანამემამულეებს გაუკეთა. მე ახლა ხანს ვიყოფებოდი ვლადიკავკაში და რა ვიცი, კიდე ამათ გვერდზე როგორ დგეხარ თქვენ, არ ვიცი, ხა პატივს აქცემთ, ეხლა მაინც ასე თუ ისე ქალბატონი ბზანდებით თქვენს სილამაზეს ავცემ პატივს პირველ რიგში და მე საერთოდ ძალიან მოყვარული ვარ აი ამ ეხლა განიარაღდება ხდება ჩემი, როდესაც ლამაზ ქალს ვხედავ და არ ვიცი, ეხლა რა გინდათ ხალხო, რა არის, ვერ ხვდები რა უბედურება ესა რა გეცათ ასეთი და აი ამ ტურიზმის აქციას რაც შეეხება, აი ტურიზმის აქციაზე ხალხი არის აღშფოთებული და რა აი ესე იგი აი ესენი შიზოფრენიკები არიან ნამდვილად აი და რატო არიან აი ამას თქვენ დარწმუნდებით. შენობასთან არიან შეკრებილები ტურიზმის სფეროში დასაქმებული ადამიანები და ტურისტული კომპანიების წარმომადგენლები. ჟანა აკოფაშვილი შემოგვიერთდება იქიდან პირდაპირ ეთერში. ჟანა გისმენთ.
დიახ, მიშა, სანაპირო 4 ნომერში ტურიზმის ადმინისტრაციის შენობის მიმდებარედ ვართ ახლა ამ წუთებში ჩვენ, სადაც შეკრებილები არიან სასტუმროების წარმომადგენლები, ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები, გიდები, რომლებიც წლებია ამ სფეროში მუშაობენ და ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ ქუჩაში გამოიყვანა იმ ბრაზმა, რომელიც დღეს ქვეყანაში არის ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ. ეს ადამიანები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ ის რის გამოც მათ წლები იმუშავეს, რომ ყველას გაეცნო ქვეყნის კულტურა, ტურიზმი, დღეს ქართული ოცნების რუსული რეჟიმი აკარგვინებს ამ ასე რომ ვთქვათ, იმ შრომას, რომელიც მათ გაწიეს წლების განმავლობაში. აქამდე ეს სფერო. პირველ რიგში მინდა აღვნიშნოთ, რომ ტურიზმის სექტორში აი ამდენ ადამიანს რო სალია ეს უკვე ძალიან ცუდია და ადამიანები რომლებიც ეხლა უნდა მუშაობდნენ და გარეთ არიან ეს უკვე ძალიან ცუდია და მინდა ვთქვა რომ განსაკუთრებით თბილისის ცენტრალურ რაიონებში აბსოლუტურად სარიელია სასტუმროები ამ ეტაპისთვის რა ვიცი 2-3 ოთახიანი დატვირთვით მუშაობენ სასტუმროები და ყველაზე დიდი პრობლემა რაც ეხლა აქვს სასტუმროებს ეს არის პერსონალთან ურთიერთობა და ძალიან დიდი საშიშროება იმის რომ სასტუმროები ვერ შეინახავენ თავის პერსონალს და ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება დარჩეს უკვე სამსახურის გარეშე ამ ახალწლების პერიოდზე რაც კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ყველაზე დიდი წუხილია ჩვენი ამ ეტაპისთვის. გვაქვს მყისიერი ეფექტი ზამთარში ტურების გაუქმება ან გადავადება ნაწილობრივი ან სრული ეს ერთი მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია და უფრო პესიმისტურია გრძელვადიანი გეგმები არ ვიცით როგორ იქნება 2025 წელი ამ წუთებში თქვენ უპატრონოებო თქვენა თუ ასე ბოდიში და გული შეგტყივათ თქვენს სასტუმროებზე თან ცენტრალურ უბნებზე ბიჭო ცენტრალურ უბნებში ხელისუფლებას გამოყავს ხალხი ვიდით და ვინც ჩაგიშალათ ეს ტურისტში ფულის შემოდინება იმათ მოუწყვეთ აქცია ესე იგი ნაცები აწყობენ დივერსიებს ქვეყნის წინააღმდეგ და გამოდიან და ხელისუფლებას უტარებენ აქციის შემოსავლად დავკარგეთო და თან იმას უჭერენ მხარს ოპოზიციას აი ეს არიან შიზოფრენიკები გეუბნები აი ეს ხალხი არ არის ნორმალური ესე იგი მუშაობდნენ მშვენივრად ეხლა ჩამოდიოდა მილიონობით ადამიანი ჩამოვიდოდა ამ ახალ წელს რუსეთიდან ბელორუსიიდან ფულს იშოვიდნენ და კიდე ხელისუფლებას ურტყამენ ესე არარაობები ვინც ეს ჯოჯოხეთი გაგიკეთათ იმათ მოთხოვეთ პასუხი ეს რუსთაველის გამზირი ვინ მოაწყო ვინ გააკეთა ის რომ გადაწვა და გადაბუგა ყველაფერი ესე იგი გაგიგია ხალხო ასეთი რამე ტურიზმის ტურისტული სეზონი კი არა ყველაფერი ჩაგვაშხამეს ამ არარაობებმა და კიდე ხელისუფლებას თხოვენ პასუხს რომ თქვენი ბრალია ეს ყველაფერიო თან ესე იგი ხელისუფლებამ არ უნდა იმოქმედოს კანონით თან ესე იგი თხოვენ იმას რომ ტურიზმის სეზონი აღვიდგინო თან კიდე აპროტესტებენ იმას იქ რომ რატო ცემეთო ახალგაზრდებიო ვერ გავიგე აბა რა გინდათ საერთოდ რა თქვენ კი ხართ ისე ღირსი მშიერი მოკონეთ რა აი თქვენ ვინც გამოხვედით აი ქუჩაში თქვენ ნამდვილად ღირსები ხართ რომ გალოკილი თითით შეხვდეთ იქ აი მახალწეს რა თქვენ არაფრის ღირსები არ ახართ თქვენ არაფრის ღირსები თქვენ რომ მართლა სააკაშვილის პერიოდში გამოსულიყავით ყველას ბიზნესებს გადაგაფორმებინებდნენ იმას ახალწეს ღამის ნოტარიუსი გინტური და ეხა მაინტერესებს ესეთი რამე გაგონილა კაცო ესე იგი ოპოზიციამ წაართვა ლუკმა პური პირიდან ამოაცარა და კიდე ხელისუფლებას თხოვე პასუხი